يوستيتسي سامينيستروشي ساغراندو كونكورسيس موناتيلتا غانسخادبابيس ميغابا داسرودا كونكورسي كانونتا كونفليكتشي قوبيارا سولصاونابيس ريابيليتاتسياس دا ماتي سازوغادوباشي انتغراتسيس ميزنيت غانسخورتسيلابل غزيابس كوليسخمبس ساميستروس الكترونول ميسامارتس تبيليسيدان باتوميدان كوتايستان دروستاويدان سول 15 غانسخادي شويدا كونكورسانتيبس شوريس اريان روغورتس تسنوبيلي اسه اخلا تشكنيلي ارسامتاوروبو اورغانيزاتسيابي ام بروكتيس ساشولوبيت ارسامتاوروبو اورغانيزاتسيابس اراسولصاوماتا ماتساجولوبيس ليبراليزاتسيس بروسيس შეჭაფდეს საშუალება ეძლევათ. იუსტიციის სამინისტროს ადმინისტრაციის უფროსის ცნობით, გამცხობელთა უმრავლესობა მუშაობის სურვილი არასრულწლოვანთა ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის მიმართულებით გამოთქვა. ცები რომლებიც გაიგებენ საგრანტო კონკურსში, მათ იქნება საშუალება რომ გაუწიონ მომსახურება იმ არასრულწლოვნებს, რომელსაც დაუფიქსებდათ კანონთან პრობლემები. ეს იქნება ფსიქოლოგის დახმარება, ეს იქნება გარკვეული უნარჩვევების შესწავლის კუთხით დახმარება. ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ ამ ბავშვებს მიეცეთ შანსი, რომ გახდნენ უკეთესი წარმატებული მოქალაქეები და დაიცვან კანონი მომავალში.